მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, თქვენთვის ძალიან საყვარელი ოშო ძენ ტარო. ნახეთ, ავ შეხედა როგორი კარტი დაჭდა ქვემოთ. ეს არის სამყაროში გაერთიანებული რო ვართ ჩვენ ყველანი, ერთ ინფორმაციულ ველში ვართ გაერთიანებული, ხო? ჩვენ გვესმის ერთმანეთის ფიქრები, განსაკუთრებით შეყვარებულებს ესმით ერთმანეთის. როცა ჩვენ მასზე ვფიქრობთ, ან და მონათესავის სულებს. მონათესავის სულ შეიძლება ახლო მეგობრები, ნათესავები, ოჯახის წევრები, საკმარისია გავიფიქროთ მასზე და ისინი გვირეკავენ. ხო ესეა? ხო არაერთხელ ქონიათ თქვენ ეს შემთხვევა, მე მაგათაც ძალიან ხშირად ქონია. კარგით, მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო და ვსაუბრობთ რაზე? ზოგადად ვსაუბრობთ, როგორ ხედავთ თქვენ და რა მოდის თქვენკენ? მოდით შევეკითხოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ჩვენ განვიხილავთ პირად ურთიერთობას, კარიერას, ბიზნესს, ჯანმრთელობას, თქვენს ჩანაფიქრს, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ვნახოთ ამ ყველაფერზე რა პასუხი ექნება ოშო ძენ ტაროს. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ ჰქონდეთ წვდომა ტაროს არხთან და რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ, ნახოთ. აქ თქვენ ჩახართ თქვენს ფიქრებში მარტო. რაც თქვენი გასაკეთებელია, იქ ვერავინ ვერ გააკეთებს ვერაფერს, ხო? ვერავინ ვერ დაგეხმარებათ. თქვენი იმედი, რომ ყველაფერი იქნება ისე, როგორც თქვენ გინდათ. მართალია დღეს ეს იმედი ბჟუტავს და ცოტა იყოს ენერგია აქვს დაკარგული, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ხო არსებობს რაც თავარია სურვილი, რწმენა, სინათლე, რწმენა, იმედი. ეს არის მთავარი, რომ ეს არსებობს, ეს გაქვთ, ეს გაგაჩნიათ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გიყვართ სიცოცხლე, თქვენ გიყვართ ცხოვრება და აგრძელებთ მიუხედავად გულის ტკივილისა, მიუხედავად განსაცდელებისა, გრძელდება ცხოვრება, ვერაფერს ვერ ვიზავთ. და უნდა მივიღოთ ის განსაცდელები ჩვენი სულიერი, როგორც ჩვენი სულიერი განვითარებისთვის გაკვეთილი, აი ესე უნდა მივიღოთ. მოდით ვნახოთ ახლა აქ როგორ ჩანს თქვენი დარდი და რასთან დაკავშირებით არის დარდი, შევხედოთ. აი ისევ გამოხვედით, ნახეთ, წარსულში ჩარჩენილი ადამიანი. წარსულში ხართ თქვენ, შემოკარგო და იცით როგორ უყურებთ მოვლენებს, აი ძალიან მოგფერებში რა. აი ძალიან მოგფერებში უყურებთ, ეს არის თქვენი ემოციური გარღვევა, აი სწორედ ეს არის, რომ თქვენ გჭირდებათ მეტი ღიმილი, მეტი პოზიტივი. მოდით ასე გავაკეთოთ. ჩემგან დავალება თქვენ ყოველდილით რომ გაიღვიძებთ, რაც არ უნდა ცუდხასიათზე იყოთ, რაც არ უნდა რაღაც მძიმე განსაცდელი ქონდეთ. ღმერთმა ყველას გვიმყოფოს ჩვენი ახლობლები ჯამრთელად, ჩვენი საყვარელი ადამიანები ჯამრთელად, კეთილად და დანარჩენი ყველაფერს მოევლება. რაც არ უნდა ცუდგანწყობაზე ვიყოთ, ხო? გაიღიმეთ, პირველ რიგში ადგებით თუ არა, გაიღიმეთ. გაიხედეთ ფანჯარაში, სიყვარულით გაიხედეთ ფანჯრიდან, გესმით, გახედეთ ცას, ბუნებას, ხეებს, მცენარეებს, მზეს, ღამით კიდევ ძილის წინ მთვარეს, ვარსკვლავებს, სიყვარულით, სიყვარული გამოასხივეთ, გესმით, გამოიმუშავეთ აი ეს და გაიღიმეთ, რაც შეიძლება ხშირად გაიღიმეთ. და ეს ღემილი განკურნავს თქვენს სულს აი ამ დეპრესიისაგან, რომელიც აი აქ ჩანს, რომლის გამოც თქვენ მუქფერებში უყურებთ ყველაფერს. მოდით ნახოთ ახლა, შევეკითხოთ. ისე უბრალოდ გადავხედოთ წარსულს. ნახოთ წარსული, თქვენი წარსული როგორ ხედავს. წარსულმა თქვენ მოგცათ ძალიან დიდი გამოცდილება. შეიძლება ითქვას, რომ ახლი დაიწყება თქვენი ცხოვრება. სულ ახლიდან და აი ამ დიდმა გამოცდილებამ, ამ დიდმა განსაცდელმა, ნუ რაც გაქვთ გამოვლილი წარსულში და შეიძლება ინერციით მოდის კიდევაც ეხლაც აწყოში, აი მთლიანად გაასუფთავა თქვენი სივრცე კარმულ დონეზე, რაც მოდის ჩვენი წინაპრებიდან, თუ ჩვენი ცხოვრების მანძილზე რაც არის შეძენილი, ხო? თქვენი ცხოვრების მანძილზე რაც შეგიძენიათ, ეს კარმა, ცოდვები, ხო? ასე ვთქვათ, აი ამათი გაწმენდა ხდება და რა ხდება მის მერე? თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს და ძალიან სენსიტიური ხდებით ყოველი თქვენი არასწორი ნაბიჯის მიმართ
და მოდით ასე მოვიქცეთ ამ შემთხვევაში. Აპატიეთ საკუთარ თავს, ყოველი თქვენი გადადგმული მცდარი ნაბიჯი, აპატიეთ და გაუშვით წარსულში. ვინაიდან როცა ადამიანი გააცნობიერებს ამ თავის დანაშაულებს, ხო, ის უკვე ნახევარზე მეტი უკვე პატიებულია. Აპატიეთ თქვენს თავს და გაუშვით თქვენგან. Თქვენ იმას მეორედ აღარ ჩაიდენთ იმ შეცდომას. Ამიტომ მასზე ფიქრი და ამ ფიქრებში საკუთარ თავის გვემას უკვე აზრი არ აქვს. Ასე რომ, ჩემო კარგო, თქვენი სული არის გასუფთავებული აი ამ უარყოფითი ენერგიებისაგან. Ნახეთ, ხედავთ, ჩანს კოშკი. Ახლა ვინც ერკვევა ცოტა ტაროში, კოშკი ნიშნავს რას იცით, რღვევა, განადგურება, გასუფთავება. Ცეცხლი არის ენერგია, რომელიც ყველაფერს ასუფთავებს, კარმულად, კარმულ დონეზე ასუფთავებს ენერგეტიკას, უნიკალურად. Ცეცხლი არის უძლიერესი ენერგია, ხო? Და მოდით ნახოთ აბა, რას მოგიტანთ აი ეს გასუფთავება, სივრცის გასუფთავება, ნახოთ, შევხედოთ. Ებატონო, ბუნებრივი ეს იყო ცრემლი, იყო ემოციური გარღვევა, იყო იზოლაცია, ჩაკეტვა საკუთარ თავში, ეს ყველაფერი იყო. Შეიძლება ცოტათი მოგდევთ კიდევაც ეხლა აწყოში, მაგრამ ეს ყველაფერი ჩაივლის. Რამდენადაც ცხოვრება არის აღმართ დაღმართი. დაღმართს მოყვება აღმართი და აღმართს მოყვება დაღმართი და ისევ აღმართი, ხო? Მოდით ჩვენ გავამახვილოთ ყურადღება აღმართებზე, ანუ გამარჯვებაზე, წარმატებაზე, წინსვლაზე, რა თქმა უნდა. Სამყარო ყველაზე ახლოს დგას ადამიანთან, როდის, როცა ჩვენ განსაცდელი გვაქვს, როცა ჩვენ განვიცდით, როცა ჩვენ ვტირით, ხო? Ყველაზე ახლოს დგას სამყარო მაშინ და გვაკვირდება, აბა როგორ გადავლახავთ ჩვენ აი ამა თუ იმ პრობლემას, როგორ გადავლახავთ, რანაირად. Razi dau pic de bit, razi gau ușor, țarsul și rogor gavat snobire, ce în titeul nabit. Ai esar zusa, titeul gansa steli, ce ni gan vitare bistui saris, ce smit, ce ni gan vitare bistui smușa op, titeul gansa steli, gidev da gidev im europrom. Jump telat vi hot velan, de ce ni sakvarele adamele bihune, jump telat, dar danar ce ni arra perzi arhis nerviul, arra perze. Ramdenetat, avela perimot esrigdeva, avela pericadgeva tavis esrigși. Ასე რომ ჩემო კარგებო, დამშვიდით, დაწყნარდით, შემოქმედი, ზრუნავს ჩვენზე, მას ვუყვარვართ ჩვენ. Ნახეთ, აი და ჩანს კიდევაც შემოქმედი. შემოქმედი, რომელიც თქვენს მხარეს არის. Ვნახოთ ახლა, გადავხედოთ თქვენი მომავალი, რომელიც ახლოს არის, ხო? Ვნახოთ. Ცოტა შენელებული მეჩვენება თქვენი ცხოვრება. Იყო, რა თქმა უნდა, მოყვებად კიდევ არ არის გამორიცხული, რომ კიდევ იყოს ესეთი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ინფორმაციულად ეცდება თქვენს მოშხამვას კი არა და, როგორ იცით, მოტყუებას, მაგრამ ეხლა თქვენ აღარ მოტყუდებით, მყისიერად გაუყენებთ ამ ადამიანს თავის გზაზე. Ნახეთ, ჩანს თქვენი გამარჯვება და დიდი წარმატება გელოდება თქვენ, სამყაროს მიერი წარმატება, მადლი ღვთისა. Ყველაფერი ცუდი გადადის წარსულში და აი ამ წარსულზე. Ну, რა თქმა უნდა, კიდე მოყვებათ ფიქრები და მაგრამ როგორ იცით, თქვენ რო გააცნობიერებთ და მიიღებთ ამ წარსულს როგორ იცით, როგორც გაკვეთილს. გულისკივილი კი აღარ გექნებათ. Არამედ იფიქრებთ, რომ აი ეს იყო თქვენი გასავლელი. Ეს რომ თქვენ არ გაგევლოთ ეს ნაბიჯები, ხო? მაშინ თქვენ ასეთი აღარ იქნებოდით. ესე არ არის? Უნდა გაგევლოთ, უნდა გესწავლოთ, უნდა დაგენახათ ეს ყველაფერი. Холод амис мере харт ис რაც მივიღეთ ხო აი ამ განსაცდელებიდან. Ვნახოთ ახლა შინაგანი ხმა რას გეუბნებათ. Შინაგანი ხმა გეუბნებათ რომ ნუ იქნებით ისეთი მიამიტი როგორიც მანამდე იყავით. Რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია და სხვადასხვაის აი აქ ჩანს ხართ თქვენ სამყაროსთვის უსაყვარლესი ადამიანი. Სამყაროს უყვარს ეს ადამიანი. Ეს არის სუფთასულის ადამიანი, მიამიტი. თქვენ გავხართ იმ ბავშვს, რომელიც არის ახლად ფეხადგმული, რომელიც ხედავს სამყაროს ლამას, ცხოვრებას ლამას თავისი მაცდური მხარეებით და მიაბიჯებს ეგრევე. ეგრევე მიაბიჯებს და ის არ ფიქრობს, სად შეიძლება, სად აღმოჩნდება შემდეგ, ხო?
აი ასეთი წარსული გაქვთ თქვენ გამოვლილი და ნაწილობრივ ეხლაც მოყვება სხვათა შორის აი ეს ხასიათი. Მაგრამ სამყაროს თქვენ ისე უყვარხართ რომ აი ესე ხელის გულზე გატარებთ ფთხილად ფთხილად. Შეიძლება ერთი გამოცდილება მიიღეთ განსაცდელი, მეორე განსაცდელი, მესამე განსაცდელი, მაგრამ ეს ყველაფერი არის თქვენი სულიერი განვითარება. თქვენ მხოლოდ გასაძლიერებლად მოგივლინათ სამყარო, აი ეს და ჭკუის სასწავლებლად. Ისე კი აი ესე ჩანხართ. გიფრთხილდებათ. Ერთი მომენტიდან მეორე მომენტზე გადაყავხართ. Ახალი ხედვა, რა თქმა უნდა, ამდენ რამეს უკვე თქვენში თქვენში იწვევს ახალ ხედვას. Ახლებურად დაინახავთ ადამიანი, რომელიც იღვიძებს. Თქვენ გავხართ იმ ადამიანს, რომელიც იღვიძებს და ყველაფერს დაინახავს რაღაც სხვანაირად, რასაც ამდენ ხანს ვერ ხედავდა. Და რის ხარჯზე შეგეძლება თქვენ ამ ყველაფრის ახლებურად დანახვა? Რა თქმა უნდა, აი იმ განსაცდელების ხარჯზე. Ამიტომ ჩვენ ყველა იმ ადამიანს უნდა ვუთხრათ მადლობა, ვინც განსაცდელში ჩაგვაგდო. დიახაც, რაც არ უნდა გაგიკვირდეთ ახლა თქვენ ამის გაგება. Ყველა იმ ადამიანს მადლობა, ვინც მონაწილეობა მიიღო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. თქვენ სულიერ განვითარებაში, ხო? Ყველა მას მადლობა. Ისინი რომ არ ყოფილიყვნენ, თქვენ ვერ გაიგებდით იმას, ამას, იმას, ამას, იმ სიტუაციას ვერ გააცნობიერებდით ისე, როგორც უკვე დღეს უყურებთ აი ამა თუ იმ სიტუაციას. Ხო ესეა? Ხო მართალი ვარ? Ამიტომ თქვენი ხედვა დღეს არის უფრო მისაღები სამყაროსთვის, ვიდრე ადრე იყავით. Ადრე თქვენ გეძინათ. Ნახეთ, შეხედეთ. Ერთი წუთი გაჩვენოთ პასტით. Ნახეთ, თქვენ გეძინათ ადრე. Ადამიანი, რომელიც დგება, იმართება წელში, იმართება და იყურება სამყაროსკენ და სამყაროდან მოდის ბონუსების სახით მადლი, უზარმაზარი მადლი. დიახ, თქვენ ამ მადლს იმსახურებთ. Მოდით ახლა შევხედოთ მომავლის პერსპექტივა, როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო. Ну, დაუშვათ მიმდინარე წელს, აი ასე. მიმდინარე წელს. Ну, თქვენ რა თქმა უნდა შეშინებული ხართ აი რაღაცა გამოცდილებების მერე. Თქვენი მოგზაურობა რა თქმა უნდა გრძელდება, იმიტომ რომ თქვენ ბუნებით ხართ ესეთი, რომ რაღაცას ეძებთ. ეძებთ რას? გამარჯვებისთვის. გამარჯვების. ეს გამარჯვება შეიძლება იყოს პირად ურთიერთობაში ბრძოლა, შეიძლება იყოს ჯანმრთელობის საკითხი, შეიძლება იყოს კარიერული მიმართულებით, მოკლედ თქვენ აღწევთ მაინც ამას. Მაინც აღწევთ ამას და თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ. აი ნახეთ. შეხედეთ. დიდი მადლი, დიდი წარმატება, დიდი სიხარული გელოდებათ თქვენ. ჰარმონია ცხოვრებაში. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ იმსახურებთ ამ ჰარმონიას, რაც თქვენ გაგივლიათ და რასაც სხვათაშორის ეხლაც გადიხართ. რაღაც განსაცდელებს, რაღაც საფეხურებს ეხლაც გადიხართ. აი ჰარმონიზირებული ჩანს თქვენი მომავალი, შეიძლება მიმდინარე წელსაც უკვე იყოს ეს ძალიან თვალნათლივი. Да, ну, ის გადამრჩენია, რომ მოგილოცოთ თქვენ აი ასეთი კარგი ინფორმაცია და მე მინდა ახლა ამოვკრიფო აქედან. აი ესეც აი ბედნიერი არგანები, სადაც აშკარად ჩანს თქვენი წარმატება. აი ნახეთ, 4 არკანი, 5 არკანი. თქვენ უკან რომ მოიხედავთ, უბრალოდ გაგეცინებათ თქვენს წარსულზე. გაგეცინებათ, რომ ეს ყველაფერი თქვენ გადალახეთ და მშვიდობიანად იქნებით, მიუხედავად იმ ყველაფრისა. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის ოშოძენ ტაროსაგან. დიდი მადლობა, რომ იყურეთ. დიდი მადლობა, რომ ისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატვა. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე.
ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 383. ვიმეორებ 599 577 383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში ვარ ყოველთვის. Facebook-ზე, რომელიც ახალი Facebook-ი გვაქვს, ის ძველი Facebook-ი გამიტეხეს. Da, aia se. Da, me contactez, dau cu atros sati, da, ca ușalot cu anti starom. Ușalot cu anic nebit, dar ostan, ce kit hoi dam smeli, anu șem kit hoi. Da, ușalot cu an mirept, asuhep staros sakan. Aia se, gueh marba, dar ochun, ovat hoi, hoi, baši, nebismir situația și. Minda gisurot, ceam telo, ba bednire, ba gargat opna, da, hoi, ce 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 ce